İşte o guak ori tipis zili. Çıkarı zili, da neli zili. Am ori ve tipis zulşi, siz marit çoğana iriya, çıkarı ya, dinami uriya, emotsi uriya, metamorfozu bitsamsı ya, aralogik uriya, neli zulşi, siz marit guak, şu yatat, mara çoğana iriya. Şu diyan, doğru ya da az. Ağmoşta gelir ya bu dedim. Bu ne priviye kaçsa gitkar o. Nu rasa çirva ez siz bari. O da mısmiye çıtar o. Gatsa gibi ya ez neli zili, doğru zili, istönet organizmi. Ay ez energiyi çapsa zili rasa çirva. Ez energiyi çapsa zili ez harik o marto energiya psikologi uri tuşeyle bayit koz gagebit. Rahat okurup, energi ussenas mı, istirap fidasım. Yok, energetik ayı bu biyoloji yürü gage bitat. Energetik ayı bu imitoru. Endokrinoli sistema, isi yari, gazliyere bu sistemi smakonde ba. İsi yari, gazliyere bu liru. Endokrinoli, karış halde ağır, kös aması kime bu? Şimdek, gulissema ağrı, açkare buli, cneva ağrı, atseuli, მოკლედ მთელი ორგანიზმი დაძაბულია გარდა ერთისა. კულტურის სისტემა არ არის დაძაბული. პირიქითაც კი როგორც კი სიზმარი იწყებს მუშაობას კუნთები ითიშება. მთელი კულტურის სისტემა თვალის კაკლის კუნთების გარდა. ამიტომ თვალის მოძრაობები სიზმრის დროს გაქვს, მაგრამ მთელი დანარჩენი კუნთები გათიშულია. იმდენად მკაფიოა ეს კუნთების გათიშვა, რომ ამის გამოყენებით ექსპერიმენტის ჩაატარა ფსიქოფიზიოლოგი იყო მილნერი. ახლა იმას აინტერესებდა მხოლოდ სიზმრის ბუნება. ეს სიზმარი რა ფუნქციას ასრულებს. და ექსპერიმენტი ჩაატარა ამერიკული გონება მახვილობით ამერიკელებს წინვალე ექსპერიმენტები აქვს ფსიქოლოგიაში და ფიზიოლოგიაში და ფსიქოფიზიოლოგიაში აგრეთვე. შემდეგნაირად აიღო ფიცარი, პატარა ფიცარი, ამ ფიცარზე დასვა კატა. კატა იყო, ფიცარი იყო იმ ზომის, რომ კატას ავსებდა ამ ფიცრის ზომას. Ну, რა უნდა ეკეთები? Და შეაგდო ამ კატით ფიცარი აუსში. Ну, თვითონ უყურებდა. Რა უნდა ეკეთები კატას? Ადგა და დაიძინა. Სანამ კატას ეძინა პირველი ნაწილი ძილისა, კატასთან ადამიანთან ნაწილა სხვაგანაც, არის ნელი ძილი. ნელი ძილის დროს კუნთების ტონუსი აწეულია. Neli ძილის დროს კუნთები ჩართულია. Neli ძილის დროს არის რომ გადაბრუნდებით. Neli ძილის დროს არის რომ ზოგიერთი წამოდგება. Neli ძილის დროს არის რომ ადამიანი ლაპარაკობს. Neli ძილის დროს არის რომ შეიძლება ძილში წამოდგეს და სიარული დაიწყოს და ამას სომნამბულის ვეძახით, რაც მერე ჩვენ ყურადღებას დაიმსახურებს ამ ლექციის დროს და ნელი ძილის დროს არის რომ გვეღვიძება. იმიტომ რომ ნელი ძილის დროს გრძნობიარობა მეტია ფსიქიკის, ღიაა, შეხებულია ფსიქიკის კარი ცოტათი და ესმის რა ხდება. ჩქარი ძილის დროს სიზმრებს როცა ხედავს, ფსიქიკას კარი მაგრათა აქვს ჩაკეტილი. Როგორც გარე გამღიზიანებლისთვის, ისე სხეულისთვის. Და გარე გამღიზიანებლებში რა ხდება? Არ ესმის, თოფი რო გაისროლო, არ გაიღვიძება და სხეულსაც ვერ გძნობს და სხეულით მოწყვეტილია ამ დროს. Აი, ნელი ძილის დროს ადამიანთან ძილში შეგილია შეახციო. ბავშვებთან ხმარობენ ამ მეთოდს. Ну, ბავშვ ძინავს. Უფროსი, რომელსაც უნდა რომ მის ძილში შეახციოს, ხელზე ხელს დაადებს, იზგრძნობს ამ შეხებას, მის სახელს ახსენებს რამოდენიმეჯერ, სახელის მიმართ მგრძნობიარევართ და ბავშვის ძილი გახდება ზედაპირული და მას უსმენს უკვე. Და ამ
თქვათ, ბუნებრივ ძილს გადააქცევს ფაქტიურად გიპნოტურ ძილად და ну, რაიმე სიტყვის თუ ჭირდება კარგად ისწავლე და კარგად მოიქეცი სკოლაში. Ну, აღმოჩნდება, რომ ბავშვის ფსიქიკაში ეს ჩარჩება. Ანუ ნელი ძილი არის ის მდგომარეობა, რომლის დროსაც შედიან რომლის დროსაც შეიძლება შეხვიდეთ ძილში. Çıkarlı ziliz rost ver şıkkı. Amitom neli ziliz rost yukuzup sadamayan. Eski de dakamşire buluya imaz tanrı. Neli ziliz rost yukuzup sadamayan. Ay da uşa tesari çıkarı zili. Şenel da zili. Da mega yukuzu sadga sammo menç. Ve maksos ziliz mari. Çıkarı ziliz rost nanakı siz mari. Ve imiz mokola şemilliye. Tu upro gviyan gama guiza. Anu didi da şoreba ikna. Sizmris nakhvasa da. Çem gavudze başoriz meri uge ağır maksus. Dami dom rota vidza xitru. Men sizmrep sarpxe da o. Arsa bitat amiz koşuna vigulis motro. Me guidze ba maşin. Rota imden idruva gasuli. Sizmris nakhviz gavro iz uge ağır maksus. Siz verip kola kedavuz. Ayysa interesimde Milners rato kedavuz siz verip. Asrulup su ara siz mari raime funkciyaz. Da amitom dado eskata da şu uşuan alız. Rogors Mosalunneli iqo dasatsqi shirakhan kuntebi aktivuria kata balansirebda, dzinare kata balansirebda pitsrit da ახერხებდა თავის რომ ჯდარიყო რომ წოლილიყო ფიცაზე მაგრამ როგორც კი სრაფი ძილი ეწებოდა ანუ სიზმრიანი ძილი კუნთები ისიშებოდა ბალანსირების უნარს კატა კარგავდა და ფიცარი ბრუნდებოდა მოგიდებდა ამ გალუპულ კავტას ხელს დასვამდნენ ისე ფიცარზე გძლდებოდა იგივე ექსპერიმენტი. ეს ისევ დაიძინებდა, ჯერ ბალანსირებას ახერხებდა, მერე გადმოუბრუნდებოდა. ეს ექსპერიმენტი დამთავრდა იმით, რომ კაცა მოკვდა. ოღონდ დასკვნა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ეს საწყალი ცხოველები, რომლებიც ჩვენ ექსპერიმენტებში, ადამიანთა ექსპერიმენტებში მონაწილეობას ღებულობენ, თვითონ არ რჩებიან, მაგრამ ადამიანებს უტოვებენ ძალიან მნიშვნელოვან დასკვნებს იმის შესახებ, თუ რა არის თვითონ ადამიანი. Და ამ ექსპერიმენტიდან გამოდიოდა დასკვნა, რომ ჩვენი ღამის ძილის დროს ჩვენი ძილის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ნაწილი არის სიზმარი.